ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე მთინა ბოკუჩავამ ბუქარესტში შეუთო საპარლამენტო ასამბლეის 31 ყოველწლიურ სესიაში მიიღო მონაწილეობა და სიტყვით გამოვიდა. ამის შესახებ ინფორმაციას ნაციონალური მოძრაობა ავრცელებს. მათივე ცნობით, პლენარულ სესიაზე დებატები მიმდინარეობდა მოლდოვასა და უკრაინაზე და რუსეთის მავნე გავლენებზე რეგიონში. ბოკუჩავამ საქართველოს ოკუპირებულ რეგიონებში არსებულ მძიმე ვითარებაზე ისაუბრა ადამიანის უფლებათა კუთხით. მან ასევე აღნიშნა, რომ უკრაინასთან და მოლდოვასთან ერთად საქართველო ეგრეთ წოდებული ასოცირებულ ტრიოში ერთ დროს მოწინავე ქვეყანა იყო ევროინტეგრაციის გზაზე, მაგრამ მისივე თქმით ევროკავშირისკენ ქართველი ხალხის სწრაფვას საქართველოს მთავრობამ საფრთხე შეუქმნა, თუმცა ქართველმა ხალხმა ხმამაღლა და მკაფიოდ განაცხადა, რომ ისინი ეკუთვნიან ევროპას, ნათქვამია პარტიის პრესსამსახურის მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში. საგარეო საქმეთა და უსაფრთხოების პოლიტიკის საკითხებში ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი ჯოზეფ ბორელი სომხეთის საგარეო საქმეთა მინისტრს არარატ მირზოიანს შეხვდა. როგორც ბორელმა განაცხადა, სომხეთის წარმომადგენელთან მან ევროკავშირთან თანამშრომლობის დღის წესრიგის გაღრმავებაზე ისაუბრა, რომელიც კარგად მიმდინარეობს. ბორელმა შეხვედრის შემდეგ სოციალურ ქსელში განცხადებაც გავრცელა. სომხეთის საგარეო საქმეთა მინისტრთან არარატ მირზოიანთან ჩვენი თანამშრომლობის დღის წესრიგის გაღრმავების შესახებ ისაუბრა, რომელიც კარგად მიმდინარეობს. ასევე განვიხილეთ გამოწვევები სომხეთ-აზერბაიჯანის ურთიერთობების ნორმალიზაციის მიღწევისთვის, რაც მნიშვნელოვანია სამხრეთ კავკასიაში მდგრად მშვიდობისა და სტაბილურობისთვის, წერს ჯოზეფ ბორელი. შეგახსენებთ, რომ ბოლო პერიოდში სომხეთის საგარეო კურსი ევროკავშირისკენ გადაიხარა. რამდენიმე თვის წინ საერთაშორისო ურთიერთობების საკითხებში ევროკომისარმა ჯუტა ურპილაინენმა სომხეთთან ურთიერთობების ახალი დღის წესრიგი წარადგინა, რომლის თანახმადაც ბლოკი სომხეთთან თანამშრომლობას სამი სხვადასხვა მიმართულებით განიხილავს, რაც ვიზა ლიბერალიზაციის საკითხებზე დიალოგის დაწყებას გულისხმობს. გარდა ამისა, სომხეთის პრემიერმა ნიკოლ პაშინიანმა ქვეყნის ოდეკაბედან გამოსვლის და ევროკავშირში გაწევრიანების სურვილის შესახებ ბოლო პერიოდში ხალ განაცხადა. ზაპოროჟიეს ოლქის ქალაქ ვოლნიანსკზე რუსეთის თავდასხმის შედეგად დაშავებულთა რიცხვი იზრდება. ადგილობრივი ადმინისტრაციის განცხადებით, დაბომბვის შედეგად 31 ადამიანია დაშავებული. რამდენიმე მათგანის მდგომარეობა კრიტიკულია. სარაკეტო დარტყმა 7 ადამიანი ემსხვერპლ, დაღუპულთა შორის 2 ბავშვია. დაზიანებულია საცხოვრებელი კორპუსები, სავაჭრო დაწესებულებები და ინფრასტრუქტურა. იერუსალიმში პრემიერ-მინისტრ ბენიამინ ნათანიაჰუს რეზიდენციასთან მიმდინარე აქციაზე პოლიციამ დაშლა დაიწყო, ინფორმაციას Times of Israel ავრცელებს. ნათანიაჰუს რეზიდენციასთან შეკრებილი მოქალაქეები მთავრობის შეცვლასა და მძევლების გათავისუფლებას ითხოვენ. სამართალდამცველებმა აქციის რამდენიმე მონაწილეც დააკავეს. ჩვენ მათ არ მივატოვებთ, სკანდირებდნენ დემონსტრანტები. საფრანგეთი პარლამენტს ირჩევს. ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები ქვეყანაში ორ ტურად იმართება. პირველი ტური დღეს, მეორე კი 7 ივლისს ჩატარდება. პრეზიდენტმა მაკრონმა ვადამდელი არჩევნების ჩატარების გადაწყვეტილება ევროპარლამენტის არჩევნების შემდეგ მიიღო, რომელზეც მართველმა გუნდმა უარყოფითი შედეგი აჩვენა. ცენტრისტულმა კოალიციამ ხმების 15%-ზე ნაკლები მიიღო, მარინ ლეპენის ეროვნულმა გაერთიანებამ კი 30%-ზე მეტი. ესტონეთის პრემიერ-მინისტრის პოსტზე გაია კალას კრისტენ მიჰაუს შეცვლის. ამის შესახებ დოიჩე ველე წერს. კრისტენ მიჰაუს კანდიდატურა პრემიერ-მინისტრის პოსტზე ესტონეთის მართველმა რეფორმების პარტიამ აირჩია. აქამდე მიჰაუს ესტონეთის მთავრობაში კლიმატის მინისტრის პოსტი ეკავა. როგორც ცნობილია, გაია კალასი საგარეო და უსაფრთხოების საკითხებში ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენლის პოზიციას დაიკავებს. კალასი ესტონეთის პირველი ქალი პრემიერ-მინისტრი 2021 წელს გახდა. იმისთვის, რომ კრისტენ მიჰაუ ოფიციალურად ესტონეთის პრემიერ-მინისტრი გახდეს, საჭიროა, რომ ამ გადაწყვეტილებას მხარი დაუჭიროს პარლამენტმა და პრეზიდენტმა ალარ გარისმა. ნიგერის ჩრდილოეთ აღმოსავლეთით მდებარე ბორნოს შტატში მომხდარი აფეთქებების შედეგად მინიმუმ 18 ადამიანი დაიღუპა და 30 დაშავდა, ინფორმაციას BBC ავრცელებს. გამოცემის ცნობით, შტატის საგანგებო სიტუაციების მართვის სააგენტოში აცხადებენ, რომ თვითმკვლელმა ტერორისტებმა თავდასხმები ქორწილსა და დაკრძალვაზე შეკრებილებსა და საავადმყოფოებზე განახორციელეს. დაღუპულთა შორის ბავშვები და ქალებიც არიან. ადგილობრივი მედიის ნაწილი უწყება, რომ დაღუპულთა რიცხვი გაცილებით მეტია, ვიდრე მონაცემები აჩვენებს. აფეთქებებს მათი ცნობით სულ მცირე 30 ადამიანი ემსხვერპლა. თავდასხმებზე პასუხისმგებლობა არ არის. Sabía.